David Kezerashvili, საქართველოდან გაქცეული ყოფილი მაღალჩინოსანი, ერთ-ერთი ოდიოზური ფიგურა სააკაშვილის ხელისუფლებაში, ბრალდებული ხუთ სისხლის სამართლის საქმეზე, არეკეტებდა ბიზნესს, ატერორებდა მედიას და ფლანგავდა თანხებს, რომელიც ჯარისკაცებს და ქვეყნის თავდაცვას უნდა მოხმარებოდა. ფხილებულია ტრანსნაციონალურ დანაშაულში. ეს არის ფაქტები, რომელიც უტყუარია, რომელიც საზოგადოებამ კარგად იცის და რომელზეც ყველა თანხმდება. თავად კეზერაშვილის მისი მედიის და ოპოზიციის ნაწილის გარდა. ცოტა არაორდინარული გადაწყვეტილება მიიღო. მიხეილ სააკაშვილმა ირაკლი ოქრუაშვილი დავით კეზერაშვილი 2006 წლის 11 ნოემბერს ჩაანაცვლა. თავდაცვის მინისტრის პოსტ სააკაშვილის ნდობით აღჭურვილი პირი 2008 წლის 5 დეკემბრამდე იკავებდა. აგვისტოს ომიდან რამდენიმე თვეში თანამდებობა დატოვა და ქართულ საოპერო ხელოვნებაში, ოპერის მეგობართა საბჭოში გადაბარგდა. როგორც ჩანს, სიმღერისთვის შესაბამისი განწყობა უკვე გაფლანგული რამდენიმე მილიონით მოიპოვა. Orieta Sruatsmis Augustus Omistros are epicturi hired Satinagum de Goshe Yaragabitar, Satanados Artillerium Zatropnit, Cartuli Sam Hedroshen Ertebim, Tristus Tautsol Samis Nedixnen, Irkovarom Imperio, Chiquanas Bevrad Metida Haris Hiani Yaragi, Sazenito da Saraketo Danat Gariunda Konoda, Tumsa She Yaragabas Hvakwek Nepshi, Shavi Puliki David Kezerashwilis Gibeshi Mokdam. Uharis Hoyaragi Magalizat, Titon Saraketo Danat Garis, Matarebeli Mankanet. Რომელზეც უნდა დამაგრებული იყოს ეს იარაღი. ამ მანქანების დიდი უმრავლესობა იყო აბსოლუტურად უხარისხო. დაძველებული ჯარტი პრაქტიკულად. ის ტექნიკა სრულად რო ქონოდა, რომელიც იყო შეკვეთილი, რომელიცაც იყო ესე გამოწერილი შესაბამისი დოკუმენტაცია, ბევრად უფრო დიდ ეფექტს მივაღწევდით, იმიტომ რომ მაშინ რუსეთის არმია უაღრესად არაორგანიზებულად, განსაკუთრებით საჰაერო ძალები არაორგანიზებულად მოქმედებდნენ. დავით კეზერაშვილის დანაშაულები პატარა ქვეყნის ჩინოვნიკის მიერ ჩადენილი უკანონობის ფარგლებს ცდება და საერთაშორისო მასშტაბებს იძენს. მისი სახელი საერთაშორისო და იარაღით ვაჭრობის სქემაშიც გაჩნდა. ისრაელის პროკურატურა კეზერაშვილის ბიზნეს პარტნიორებს და მის ახლო ნათესავს მიხეილ ბენიამინს ფინანსურ დანაშაულს ედავება. ამ დანაშაულით საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და ებრაულ კომპანიას შორის განხორციელებული უკანონო გარიგებით 11 მილიონზე მეტი ოდენობის შემოსავალი მიიღეს. არის თუ არა მთავარი ფიგურანტი თავად კეზერაშვილი ისრაელიდან იარაღის შავი ტრანზიტის საქმეში? ამას ახლა ამერიკის შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიურო დაადგენს. ერთი кейსი იყო, როდესაც უგანდაში აღმოჩნდა დაუშვათ საქართველოს თავდაცვამ ნაკედის შეარაღება. ეს იყო დაუშვათ იგივე ცეცხლსასროლი იარაღი, ან ავტომატური იარაღი კალაშნიკოვისა და რამდენიმე ტყვია წამალსთან ერთად. იყო დაუშვათ კიდე სხვა кейსები, რომლებიც ამ ასე ვთქვათ ქმედებებს ასახავენ. იარაღით უკანონო ვაჭრობასა და კორუფციულ გარიგებებში დავით კეზერაშვილის ჩართულობის შესახებ საერთაშორისო მედია აქტიურად წერდა, რაც შეეხება ქართულ სამართალს, რომელსაც თავდაცვის ყოფილი მინისტრი 2012 წლიდან გაექცა. კეზერაშვილი ხუთ სისხლის სამართლის საქმეში, მათ შორის ფოთის პორტის, კონტრაბანდული სპირტის, მამაშვილი ნიჟარაძეებისთვის ძალადობით ბიზნესის წართმევის, 7 ნოემბრის აქციის დარბევისა და იმედში შეჭრის საქმეებში ფიგურირებს. ეგრეთ წოდებულ წურთნების საქმეზე კი ყოფილი მაღალჩინოსანი ოსანი უზენაისმა სასამართლომ დამნაშავეცნო. გამოძიებით გინდება, რომ კეზერაშვილმა ჯარისკაცების წვრთნებისთვის განკუთვნილი 5 მილიონი გაფლანგა. 2008 წლის 10 იანვარს საქართველოს თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა მისი მეგობრის ოფშორულ ზონაში რეგისტრირებული კომპანიის სასარგებლოდ თანხების გაფლანგვის მიზნით ყოველგვარი საფუძვლისა და კომპანიის შემოწმების გარეშე გამოსაბრძანება ხსენებულ კომპანიასთან ხელშეკრულების გაფორმების შესახებ. მანუე სიტყვიერად დაავალა საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სახელმწიფო შესყიდვების დეპარტამენტის იმჟამინდელ უფროსს, კომპანიის წარმომადგენელთან ხელშეკრულების უპირობოდ, სასწრაფოდ, ყოველგვარი შემოწმების გარეშე იმავე დღეს გაფორმება. დაცვის მხარე და თავად კეზერაშვილი გადაწყვეტილებას იმ სტრასბურგში გაასაჩივრებს, რომელსაც ყოფილი ხელისუფლება სისტემურ დანაშაულში მხილებული ჰყავს. უზნეესი სასამართლოს გადაწყვეტილებას ყოფილი მაღალჩინოსანი სოციალურ ქსელში გამოეხმაურა. მე ჩემი ქვეყნის მიმართ განსაკუთრებული სიყვარული და პასუხისმგებლობის გრძნობა გამაჩნია. სწორედ ეს პასუხისმგებლობა წარმოადგენდა და წარმოადგენს მთავარ მოტივს წლების განმავლობაში საქართველოში თავისუფლებისთვის ბრძოლის ნებისმიერი გამოვლინების აქტიური გულშემატკივარი და თანამდგომი ყოფილიყავი. იქნებოდა ეს სამოქალაქო აქტივიზმი თუ ხელისუფლების გავლენებისგან თავისუფალი დასავლურ ფასეულობებზე დაფუძნებული მედია საშუალების მხარდაჭერა. უზენაესი სასამართლოს მიერ მიღებულ სამარცხვინო გადაწყვეტილებას აუცილებლად გავასაჩივრებ სტრასბურგის სასამართლოში. პოლიტიკურ
ნაკლებად მოტივირებული მორიგის საქმე. კეზერაშვილს ადვოკატთან ერთად ოპოზიციური მედია და საკუთარი ტელევიზია იცავს. ტელეკომპანია ფორმულა დაფინანსების მთავარ მიზანს ასრულებს. მედიაზე პოლიტიკურ ზეწოლასა და სამართლებრივი საქმის პოლიტიკურ სარჩულზე საუბრობს. კეზერაშვილმა კარგად იცოდა, რომ ქართული მართლმსაჯულების წინაშე დამნაშავე იყო. ამიტომ მხარდაჭერისთვის მედია სჭირდებოდა. მისი და მისი დამცველების მთავარი არგუმენტი სასამართლოს დასაბუთებული განაჩენის გაცნობამდე მხოლოდ ინტერესთა კონფლიქტია. თუმცა საზოგადოება შეცდომაში შეჰყავთ. წურთნების საქმის წარმოებაში მიღების და უზენაეს სასამართლოში გასაჩივრების დროს შალვა თადუმაძე გენერალური პროკურორის თანამდებობაზე არ მუშაობდა. უმაღლესი ინსტანციის გადაწყვეტილებას პოლიტიკური შეფასებები მოჰყვა პოლიტიკურ სპექტრში. კითხვის ნიშნებს აჩენს ჩემთვისაც, რატო ამდენი ხანი ეს საქმე იყო თაროზე შემოდებული, მაგრამ მეორე სხვა კითხვები მაქვს მას ასევე ბატონ კეზერაშვილის მიმართაც. საიდან იშოვა მან ის ფული, რომელიც თაც დღეს აფინანსებს მათ შორის ტელევიზიას? არანაირი პოლიტიკურად მოტივირებული საქმე არ არსებობს და საქართველოში რო იყოს პოლიტიკური სასამართლო და პოლიტიკურად მოტივირებული საქმეები, მაშინ კეზერაშვილი ორ საქმეში კი არ გამართლდებოდა, სამ საქმეზე იქნებოდა ბრალდებული, ისევე როგორც არაერთი ყოფილი მაღალი თანამდებობის პირი. ძალიან კარგად იცის, რომ მას რა ტიპის საავადო დანაშაულები აქვს ჩადენილი, რაც შეეხება სტრასბურგში გასაჩირებას, ეს მისი უფლებაა. ჩვენ კარგად ვიცნობთ, მისი ხელისუფლებაში ყოფნის დროს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებს, სადაც 50-ზე მეტ საქმეში სწორედ სააკაშვილის და კეზერაშვილის ხელისუფლება არის და დანაშაულებული სისტემურ დანაშაულში. პროცესი მიმდინარეობდა, ეტყობა უკვე ის არგუმენტები, რაც ქონდა პროკურატურა შეჯერდა, შეჯამდა და მოსამართლემ გამოიტანა გადაწყვეტილება. თუ მართალი არის და თავი გონი არ უდანაშაულოა კეზერაშვილს, კეზერაშვილზე გეუბნებით, ხო აგერ არის სასამართლო და იდაოს. არერთ სკანდალურ საქმესთან დაკავშირებულ კეზერაშვილზე კითხვის ნიშნები ჯერ კიდევ მინისტრობის პერიოდში არსებობდა. 2005 წელს ოპოზიცია მისი ნარკოტესტზე შემოწმებაც კი მოითხოვა და ფარული ჩანაწერები გამოუქვეყნა, რომელიც ჩინოვნიკების მიერ ძვირადღირებული მანქანების შესყიდვას უკავშირდებოდა. სუბთამაკი. რამდენად სუფთა დავით კეზერაშვილი ეს ქართულმა მართლმსაჯულებამ უკვე დაადგინა, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ მის მიერ ჩადენილი დანაშაულების წრე გაიზარდოს. არსებობს ინფორმაციები, რომ მისი მხრიდან ბიზნესზე ტერორი მაშინაც მიმდინარეობდა, როდესაც ფინანსური პოლიციის განყოფილების უფროსის პოსტს იკავებდა.